გამარჯობათ. მედია კავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა მემკვიდრეობას. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემას დავიწყებ არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის შენობის მდგომარეობით. შენობის მდგომარეობაზე საუბრით. იქაურობა უმძიმეს მდგომარეობაშია, ქართველი ენათმეცნიერების სიცოცხლე საფრთხეშია. ენათმეცნიერების ინსტიტუტის შენობა 100 წელზე მეტი ხნისაა. ენათმეცნიერების ინსტიტუტი 1950 წელს იმ შენობაში დაარსდა, სადაც ამჟამადაა განთავსებული, თბილისში, ინგოროყვას ქუჩა ნომერ 8-ში. ენათმეცნიერების ინსტიტუტის შენობას პრობლემები დღეს და გუშინ არ შექმნია. მე ხელთ მაქვს ზავრიევის სახელობის სამშენებლო მექანიკისა და სეისმომედეგობის ინსტიტუტის დასკვნა შენობის ტექნიკური მდგომარეობის შესახებ. ეს დასკვნა დათარიღებულია 1990 წლის 6 მარტით. ანუ დასკვნა 28 წლის წინამდელია. მასში აღნიშნულია შენობის მწვავე ავარიულ მდგომარეობაზე. მასში წერია, რომ შენობის მზით კედლებს განვითარებული აქვს ავარიული ხასიათის ბძარები. დანარჩენი ვნახოთ და მოვისმინოთ არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარესთან, ვაჟა შენგელიასთან ჩაწერილი ინტერვიუდან. ბატონი ვაჟა, ამავდროულად გახლავთ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის წევრ კორესპონდენტი პროფესორი. ერთად ვნახოთ ინტერვიუ, რომელიც მე გადავიღე. არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტი დაარსდა, როგორც ცალკე დამოუკიდებელი სამეცნიერო დაწესებულება 1950 წელს, სწორედ ამ შენობაში. აქვე დაარსდა მაშინ საქართველოს მეცნიერებათა აკადემია, ისტორიის ინსტიტუტი და სხვა ინსტიტუტები. და ერთად ვიყავით. ეს შენობა, ამ შენობის მხოლოდ ფასადური ნაწილია ამჟამად შემორჩენილი, როდესაც ეს იყო, ასე ვთქვათ, ოთხკუთხედის ტიპის შენობა, რომელსაც შიდა ეზო ჰქონდა. ჰქონდა სხდომათა დარბაზი შესანიშნავი და სხვა. თვითონ ამ შენობაში ბოლოს მარტო ჩვენ ვიყავით. ერთ დროს ეს შენობა დავტოვეთ, იმიტომ რომ სჭირდებოდა თვითონ ხელისუფლებას ეს შენობა 1980 წელზე ალაპარაკი. სჭირდებოდა და პარტიული კონტროლი განთავსდა. პარტიული კონტროლი და შენობა ჩვენ იქვა ჯაფარიძის ქუჩაზე. ჯაფარიძის ქუჩიდან მე ამჟამინდელი საპატრიარქოს შენობა რომ არის, იქ იყო, ის ჩამორთმეული იყო და ჰქონდა პოლიციის სამმართველოს. ის პოლიციის სამმართველო სხვაგან გადავიდა და იმას რემონტი გაუკეთდა, ძალიან კარგი რემონტი და ჩვენ და ხელოვნების ინსტიტუტი გადაგიყვანეს იმ შენობაში. ეს მოხდა 85 წელს. 89 წელს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ესტუმრა ინსტიტუტს და ვთხოვა, რომ აი ეს ამ შენობას თუ დაგვითმობთ, ჩვენ დაგეხმარებით სხვა შენობის მიღებაში. და მართლაც დიდი დახმარება გავიწია და ეს პარტკონტროლი გაუქმდა. და პარტკონტროლის ადგილით დას ეს მოხდეს, ჩვენ დაგვიბრუნეს, ასე ვთქვათ, ფაქტობრივ ეს მოხდა 99 წელს. აპრილის შემდგომი პერიოდი იყო და ამ დაბრუნებაში მონაწილეობა კოლექტიურმა განცხადებამაც იმოქმედა, ალბათ მაშინ მთავრობის სახელზე დავწერეთ, ხელისუფლების სახელზე განცხადება, ასევე ქალბატონი გუჩა ყვარაცხელია იყო მაშინ საბჭოთა კავშირის უმაღლეს საბჭოს დეპუტატი, იმანაც გარკვეული წვლილი შეიტანა ამ საქმეში და დაგვიბრუნეს ერთი სიტყვით, ეს მოხდა 99 წლის აგვისტოში, აი აპრილის მოვლენების მერე. ეთქვა ამ ფონზე ახალი მოსული იყო მაშინ რესპუბლიკის ხელმძღვანელად პატრიაშვილის შემდეგ და გუმბარიძე. გუმბარიძე და აი გუმბარიძემ აი ეს გააკეთა, რომ ბრძანებით დაგვიბრუნეს. მერე ვთხოვდნენ ვინც აქ იყო განთავსებული, რომ ცოტა რამდენიმე ის დავჩვენ არ დავტოვეთ, სანამ არ შემოვედით, სანამ მთლიანად არ დაგვიცალეს ეს შენობა. ახლა მოგეხსენებათ, ოთხკუთხა იყო, ის იყო მეთქე ოთხკუთხედის შენობა. ისინი მოანგრიეს ჯერ კიდევ საბჭოთა ხელისუფლების წლებში. ის აქეთ ფთა, იქით ფთა, მოპირდაპირე მხარე მოინგრა, დარბაზი მათ შორის დაინგრა, შესანიშნავი აი თეატრალური დარბაზი რო გინახავთ, იმისთანა საუკეთესო დარბაზი იყო. და დაინგრა იმიტომ, რომ აქ
ხელისუფლება აპირებდა სასტუმროს აშენებას და აქ შემოიყვანა გვირაბი. გვირაბი აქვს 4 მეტრიანი გვირაბი მოდის ჩვენ შენობამდე და საძირკველია გაჭრილი. მაგრამ შემდეგ ბეტონია ჩასხმული, მე ჩვენ ბეტონი ჩავასხმევინე, თორსა ასე ვთქვათ, ეს მოხდა ხელისუფლების შეცვლა და დამოუკიდებლობა მოიპოვა საქართველოს, მაშინ ეს საკითხი აღარ იყო უკვე, მაგრამ გვირაბი გაჭრილი დარჩა და იმ გვირაბის გაჭრამაც დააჩქარა ასე ვთქვათ, აი ეს პროცესი 80-იანი შენობის მდგომარეობის დამძიმება. დასაკვირელია, იქ გვირაბში ჩადგეს ეს 4-5 რკინისისა, მაგრამ იმან ეს ხო როგორ შეიძლება მჭიდროდ ხო ვერ მიაწვევი მე მამას და ამავე დროს გამდინარე წყლებიც არის დასაკვირელია ახა და საძირკველი დაზიანდა და უკვე აი თქვენ როგორც ცნობა გაქვთ 90 წელს უკვე იყო დაწყებული ასე ვთქვათ ავარიული მდგომარეობა ინსტიტუტისა. ისე შენობა თუ საინტერესოა თქვენთვის 100 წელზე მეტი ხნის არის. ასე სტატუსი აქვს, თი აქვს და ინსტიტუტი ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან ინსტიტუტმა დაშვა საკითხი შენობის გამაგრების საკითხი და დაიწყეს გამაგრება, მაგრამ მე მეატოვეს. არის რკინის კონსტრუქციები ჩასმული გადასასვლელებში, რამდენიმე ადგილას არის მეოთხეზე დანარჩენ სართულებზე და მე მეატოვეს. და მან გათვალისწინებული იყო, მაშინო გამაგრებული იყო, მაშინ ასე არ წავიდოდა. მაშინ ხო და შემდეგ რამდენჯერმე ინსტიტუტმა მიმართა ხელისუფლებას და აი ბოლოს ახლა წელს იყო ბოლო მიმართვა. მე 1963 წლიდან ვარ ინსტიტუტის ჯერ ასპირანტი, მერე თანამშრომელი. ესე იგი დაახლოებით გამოდის თითქმის 50 წელია, 50 წელზე მეტია, რაც ინსტიტუტთან არ დაკავშირებული. ვიყავი სწავლიმდივანი 72-75 წლებში, შემდეგ 97-დან 2006-მდე დირექტორის მოადგილე და შემდეგ აი ბოლო წლებში 14 წლიდან 17 წლის ჩათვლით. ვიყავი კიდე ისევ დირექტორის მოადგილე. თხოვეს, თორე მე ახლა ამ ხრის ადამიანის თანამდებობაზე არ უნდა დაბრუნდეს, მაგრამ თხოვა დირექტორმა და დავბრუნდი თანამდებობაზე ამ გარდა ამ პერიოდში საჭიროა რომ იყოთ როგორც გარკვეული გამოცდილების მქონე, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული მუშაობის გამოცდილების მქონე და სამეცნიერო მუშაობის. იანვრიდან ვარ სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე, ინსტიტუტის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე. 90 წელს ეს მაშინ დირექტორი გახდა ბესარიონ ჯორბენაძე, პროფესორ ბესარიონ ჯორბენაძე, მერე იყო ქალბატონი გუჩაყვარაცხელია, ეს აკადემიკოსი, მერე იყო ლალიე ზუბაია, მერე იყო ავთანდილ არაბული და აი წრევანდი წლიდან უკვე იანვრიდან გახლავთ ნანა მაჭავა. რეალურად რო გითხრათ, შეპირება ყოველთვის იყო. აი რომ მიმართვის მე 90-იან წლებშიც, 2000-იან წლებშიც, შემდეგაც, რა ვიცი, ახლა ყოველ შემთხვევაში შეპირება არის და შედეგი არ ვიცით. რა იქნება, მაგრამ არის სხვადასხვა ვარიანტი, არის რომ სხვა შენობას აგვიშენებენ, არის ვარიანტი რომ სხვაგან გადაგვიყვანენ, მაგრამ ამ შენობის დანგრევას ხელისუფლება არ ფიქრობს, იმიტომ რომ რაკი სტატუსი აქვს და ახამდე მოაწია ფასადმა მაინც. იმ უკან მაინც არ ჩანდა ისა და აი რაკი ახამდე მოაწია შენობა, ამიტომ ამის დანგრევა არ უნდათ. შეიძლება გამოჩნდეს ვარი კიდე ვარიანტი ინვესტორი, რომელიც ამას გააკეთებს, გამოიყენებს რაღაც მიზნებს. ფასად შეუნარჩუნებს და ალბათ სასტუმროს გახსნის ან რაღაცა და ინსტიტუტს სათანადო დააკმაყოფილებს. ან ხელისუფლება, ან ინვესტორი. ყოველდღე თანამშრომლებს ვერ ვავალებთ, რომ იარო. იმიტომ არ არის პირობები, ჯერტი ავარიულია შენობა, მე ცენტრალური გათბობა ჩვენ არ აგვაქვს. რაც საერთოდ მოგეხსენებათ, ეს შენობა როცა ბზარი უჩდება, რაც უფრო მაღალი სართულია, უფრო მეტად ჩანს. რა თქმა უნდა, სარდაფში ჩაბძანდეთ, ის ზარი მინიმალურია, 1 სანტიმეტრის მეტი შეიძლება არ იყოს, 1-2 სანტიმეტრი. მაღლა უკვე არის მინიმუმ 10 სანტიმეტრი, 15 არა, უკვე ზარი მაღლა. იმიტომ რომ ეს შენობა ასე იხსნება ხო, ასე. და ამიტომ ზარი რასაკვირველია, მაღალ სართულებზე მეტია. და ჩვენ ამის გამო რასაკვირველია და თანამშრომლებს რასაკვირველია ეშინიათ. აი ესეა მოცილებულის ქვედა სართული ჩანს. გადავიღე. კიბის უჯრედი არის ყველაზე მწვავედ, იმიტომ რომ
ჩვენ გვეშინია რომ ეს ხომ ისინი აქვს ამას შველერები ეგრეთ წოდებული, რომელზეც არის კიბე დამაგრებული და ეს შველერი ჩამოცილდეს იმას იქიდან წამოვიდეს, მაშინ კიბე ჩაიქცევა. და სხვა შემთხვევაში იატაკით ჩაიქცევა, თუ შველერი მოცილდა იმას, ამაზე დევს ეს იატაკი. ისე რა ვიცი, გვაქვს იმედი რომ რაღაცა მოგვარდება ყოველ შემთხვევაში. პასუხები ყოველთვის ჰქონდა, კომისიები ყოველთვის იყო, ამჟამად რამდენიმე ინსტანცია დაინტერესებული. ჩვენ შენობის ბედი რასაკვირველია გვაწუხებს, მაგრამ ჩვენი ბედიც გვაწუხებს, იმიტომ რომ გამაგრების დროს ამას ჩვენ არავინ არ დაგტოვებს. ამას ვერ გაამაგრებენ, ისე საზეკველი უნდა გაამაგრონ, მერე უნდა მოყვენ და ეს მოჭიმონ, ეს კედლები ერთმანეთთან მიიყვანონ, ეს რაღაცა სპეციალური ის არსებობს, რამდენადაც ვიცი. ხო და მე ის ამოლესონ და რემონტი გააკეთონ და ამას დღეს ვერო დაიწყონ, ერთი წელი ხო უნდა მინიმუმ და ჩვენ ხო სადღაც უნდა ვიყოთ ამასობაში. და თუ შენობას მოგცემენ პირობას, ხლა პირობას მოგცემენ წერილობით პირობას, რომ თქვენ გადახვალთ, მაგრამ აქ დაბრუნდებით მე რემონტის მერე, ჩვენ ეს გვირჩევნია. ყველაზე კარგი ვარიანტი ჩვენთვის არის ეს, რომ აქვე დაუბრუნდეთ. თქვათ, ოღონდ ნებართვა და ან ერთ წელიწადში ააშენებენ თუ არა, კაცმა არ იცის ესეც. მანამდე ხომ აშენებამდე ხომ და რაღაცა შეჭირდება ინსტიტუტს. ინსტიტუტს ეს 4 სართული, მე ზემო სართული დაცული გვაქვს, იმიტომ რომ იქ არ არის პირობები. იქ რამდენიმე წელია იქ უკვე დაუკეტეთ ის საერთოდ ის მე-4 სართული. მე-4 სართული და მე-3 სართულიც ოთახების ნაწილი გადმოსულია და ისე შედიან, მაგრამ იქ არ ჩერდებით რამდენიმე იმაში. ახლა გარედან რომ გადაიღოთ, საინტერესო იქნება. გარედან ჩანს ზარი. აი ამ ადგილას შენობის ზარი, აი ასე მოყვება, ესე იგი შენობა ასეც იხსნება და ასეც მიდის, აი ასე, აი ესე ორივე მხარეს, ესე იგი და ზუსტად ის ზარი რო არის, იმის ქვეშ არის გვირაბი იყო იმის ქვეშ შემოსული. მაგალითად, ეგრეთ წოდებული თბილისის ომი რო იყო, მაშინ ჩვენ ინსტიტუტში მოვედით გვირაბით, შევედით ხელი იმაში, აქ მინისტრ საბჭო იყო მაშინ, ეს უგულისხმება ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების დროს მინისტრ საბჭო აქ იყო და იმ გვირაბით შემოვედით ინსტიტუტში შენობაში, იმიტომ რომ საშიში იყო, აქ სროლა იყო და გვირაბით მეტროდან ავედით ამაგათთან, შეუთანხმდით და გამოგვიშვეს და გვირაბით შემოვედით, რომ დაგვეთვალიერებინა შენობა, რა მდგომარეობა იყო, შენობა კი არა, ქონება. მაშინ იმის მერე ბევრი რაღაც დავკარგეთ სხვათა შორის იქ. მაგნიტოფონები, რაღაცები ის ჰქონდა, რაღაცები, მაშინ დაიკარგა. იმიტომ ჩვენ ვერ დავდიოდით მთელი რამდენი ხნის განმავლობაში, 2 კვირის განმავლობაში ვერ დავდიოდით ინსტიტუტში, საერთოდ მოვაკითხეთ 1-2 ჯერ. როგორც მოგახსენეთ, არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტი მდებარეობს პავლე ინგოროყვას ქუჩა ნომერ 8-ში, სახელმწიფო კანცელარიის გვერდით. ქალაქის არქიტექტორებმა და სეისმომედეგობის სპეციალისტებმა 28 წლის წინ რომ დადეს დასკვნა შენობის ტექნიკური მდგომარეობის შესახებ, ესეც გითხარით. ახლა ერთად ნახოთ არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტში ჩემს მიერ გადაღებული ვიდეო კადრები. შენობის დათვალიერება გადაღება დაიწყე ენათმეცნიერების ინსტიტუტის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარის კაბინეტიდან. გადაღების დროს არ გამომიყენებია სპეციალური განათება. ხელში მეჭირა ჩემი ვიდეო კამერა, ამიტომ მთელი სიცხადით ვერ აღიქვამთ და ვერ დაინახავთ იმ უმძიმეს მდგომარეობას, რომელიც ინსტიტუტის შენობაშია. ეხლა ობიექტივში გავა სარეკლამო ტიხარი და სარეკლამო ტიხრის დასრულების შემდეგ ეთერში დაბრუნდებით და გაჩვენებთ ამ ვიდეო კადრებს. გადაცემა მემკვიდრეობა ობიექტივის პირდაპირ ეთერში დაბრუნდა. თქვენ ნახეთ ინტერვიუ
Arnold Chikobava's სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარესთან ვაჟარ შენგელიასთან ის საუბრობდა შენობის მძიმე მდგომარეობაზე. ეხლა მე მინდა განახოთ ჩემი გადაღებული ვიდეო კადრები 5 წუთიანი, რომელსაც ფონად დავადე ვახტანგ კახიძის კომპოზიცია „სამკუთხედი“, ნაღვლიანი მუსიკა. გთხოვთ ერთად ნახოთ ეხლა ეს ვიდეო. იგოროყვას რაგონერში ეს გახლავთ სამეცნიერო საბჭოს ხელმძღვანელის ოთახის მე გახლავა ტექნიკური მენეჯერი მიფარებული გახთ რომ რაღაც არ გამოძრო ეს საუბარი ის რომ აი ზენ მეტად ასე არა კარი რომ გამოვაღეთ საშინელი შესახედი იყო ვაიმე როგორ არის
2018 წლის იანვრიდან არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტს ახალი ხელმძღვანელი ჰყავს. ახლა ერთად ნახოთ და მოვისმინოთ, რას ფიქრობს შენობის მძიმე მდგომარეობაზე ინსტიტუტის ახალი დირექტორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ნანა მაჭავარიანი. წლევანდელ წელს 3 იანვარს დაახლოებით შეუძახი ჩემი უფლებამოვალეობის შესრულებას და დაახლოებით ერთ კვირაში მიმართა სხვადასხვა სამინისტროებს. და უყურადღებოდ არავის დაუტოვები, ვარ მართალი გითხრათ, გამომიგზავნეს წერილები, უფრო ერთმანეთს ავალებენ, ასე იგი, აქტივობებს, სხვადასხვა აქტივობებს, მოვიდნენ შემოწმებაზეც განათლების სამინისტროდან და ეხლა ველოდებით რეაგირებას. ძირთან დაცვიდან ჯერჯერობით აგვისრულა. მე მეშინია ეხლა რო გავარეს თქვენი კაბინეტია და ეს ბზარები ეხლა რაც ჩანს თქვენს უკანე იმასთან შედარებით არაფერია რაც სხვა კაბინეტში და დერეფნებშია. იმ ხელა ადგილებია იატაკსა და კედელს შორის დაცილება რომ რა ვიცი ალბათ ეს 15-20 სანტიმეტრი და მე მგონი სახიფათოა საერთოდ ამ შენობაში სიარული და დიახ, სახიფათოა. ვინმე მოვიდა, ნახა ესე შეშფოთდა როგორც არა მოდიან და ნახულობენ შეშენებულები გარბიან, რომ აი იმ პერიოდში არ ჩამოიგროს, ვიდრე ისინი აქ არიან, მაგრამ ამის შემდეგ მე ნუ ყველა ყირდება, მაგრამ ამ დაპირებას ძირითადად არაფერი არ მოსწევს საწუხაროდ და ჩვენ მაინც იმედს არ ვკარგავთ, მოგეხსენებათ, რომ ჯერ კაცი ხდება და მე იმედი და ამ ზარებსაც ასე თუ ისე შევეჩვიეთ, რა ვიცი. ჩვენ ნაკლებად გვეშინია. თქვენ აივანზე გავედი, რომ გარეთან რო ზარია ის დამენახა და აივანზე ჩემეში. აივანზე საფიფათოა. ძალიან საშიში. ნუ შენობა ავარიულია, მაგრამ რა ვქნათო. ველოდებით რეაგირებას და თითი იმედებით ვარ დახსილი. თქვენთვის ყველაზე მისაღები ვარიანტი, ან ხომ არ შეთავაზეთ წერილობით, ან საუბრის დროს? რა ვიცი, ძალიან გვინდა, რომ სადმე ქალაქის ტერიტორიაზე რაიმე კარგი შენობა მოგვცენ. იმე ღირსეული შენობა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ეს შენობა იყო, როგორც ბატონმა ვაჟამ აღნიშნა, მეფის ნასვლის კანცელარია იყო და ძალიან ისეთი შენობაა წარმომადგენლობითი და უფრო ნაკლებში გადასვლა, რატომღაც თანამშრომლებს არ რაღაცა ღირსეული შენობა გვინდა და ველოდებით ამას. თქვენ ხართ 2011 წლიდან უნივერსიტეტის ასე ვთქვათ ფრთებქვეშ დაქვემდებარებაში. უნივერსიტეტიდან თუ იყვნენ მოსულები აქ თუ ნახეს რა მოყვა. კი, უნივერსიტეტიდანაც იყვნენ და ეციან, ასე ვთქვათ, ჩვენი გაჭირვება. მაგრამ თვითონაც უნივერსიტეტს არა აქვს დიდი ბიუჯეტი მოგეხსენებათ და ამიტომ იმაზე არ ფიქრობენ, რომ თუ ყველა თანამშრომელს ყოველდღე ვერ ავალებთ, რომ იარონ არა, ვინც დადის, უცებ, აი როგორც ფილმშია, გრენლანდიასავით, რომ ჩამოვარდეს რაღაცა და თავში დაიწეს, მე პასუხისგებელი ვინ არის ამაზე? მე ვეტყვით, ალბათ ფიქრობენ, მაგრამ მოსაშველი ჯერჯერობით არ ჩანს. ახლა მოგახსენებთ მეორე კიდევ ერთი შენობის შესახებ, არა და არ დაადგა საშველი კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის შენობასთან დაკავშირებული პრობლემის მოგვარებას. უახლესი ინფორმაცია მინდა შემოგთავაზოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. 2002 დღის წინ, 2018 წლის 23 თებერვალს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი ზაზა აბაშიძე მიწვეული იყო საპატრიარქოს ტელიარხ ეცულოვნებას ეთერში გადაცემა განთიადში პირდაპირ ეთერში იყო ბატონი ზაზა და ახლა ერთად ვნახოთ რა თქვა შენობის შესახებ ხელნაწერთა ცენტრის შენობის შესახებ. ივნისამდე მაინც ივნისია ჩვენი იუბილე, გადაწყდება ჩვენი შენობის საკითხი. ეს მინდოდა მეკითხა ბატონ ზაზას, შეიძლება თქვა ჩვენი შეხვედრა დღეს ამას არ ითვალისწინებს, მაგრამ მე ვისარგებლებ ჩვენი შეხვედრით და კითხავთ. ჩემთვის შეიძლება ამ შემთხვევაში სუბიექტური ვიყო, მაგრამ განსაკუთრებული გარემოა და ძალიან ბევრი რამ მაკავშირებს ამ მართლაც ჩვენი ქვეყნისთვის გამორჩეულ დაწესებულებასთან. თუმცა ზოგჯერ მე მჩება ხოლმე განცდა, რომ
ჩვენ და საუბედუროთ არეგება მას სათანადო პატივი და ყურადღება იგივე აი ამდენი წლის მანძილზე თუნდაც ის რომ მოგვარებელია 60 წლის პრობლემა აი ეს მიხნე რომ ეს შენობა არ შეიძლება რაიგეგმება რამე არის კონკრეტული ადგილი შენობა მოგეხსენებათ ყოფილი ეროვნული ბანკის შენობა ლეონიდის ქუჩაზე არაჩვეულებრივი შენობა მართალი იქ ძალიან დიდი რემონტი რეკონსტრუქცია იქნებოდა საჭირო მაგრამ ნუ მერე მოხდა ისე რომ სახელმწიფოს დაჭირდა ამ შენობაში საგარეო საქმეთა სამინისტროს გადაყვანა ჩვენ ჩამოგვართეს ეს შენობა მაგრამ ნუ გვაქვს მტკიცე პირობა გუშინას მინისტრთან რასაკვირველია ქონდა ამაზე საუბარი და ბატონმა მინისტრმა ბრძანა რომ ჩემი უპირველესი ამოცანაა რომ თქვენ 30 ივნის ახალ შენობაში თუ იქნებით ყოველ შემთხვევაში საბოლოოდ გადაწყვეტილი მაინც იქნება თქვენი გადასვლის საკითხი რამდენიმე ვარიანტი განიხილება ჩვენ კიდევ ერთი ვარიანტი შევთავაზეთ არ ვიცოდი ნამდვილად რომ ის მიხეილი სავანტყოფო მიხაილოს რო ეძახიან არასწორად ჩვენთან რომ მიხეილი სავანტყოფო კლავ სახელმწიფოს დაუბრუნდა და ერთ-ერთი საკითხად ესეც განიხილება ერთ-ერთი საკითხად ჩვენ ყოველ შემთხვევაში შევთავაზეთ მინისტრს არის არაჩვეულებრივი ადგილი არაჩვეულებრივი კულტურული ძეგლის მნიშვნელობის მქონე შენობა ცხადია ყველგან სოფლიოში ახლა იცით რა ძალიან ხშირად ხდება ეთქვა იგივე ოქსფორდის ბოდლენ ლაიბრერი ბოდლეს ბიბლიოთეკაში პრაქტიკულად გამოშიგნულია ყველაფერი ის რაც იქ იყო ძველი და აღარ ექვემდებარებოდა აღდგენას დატოვებულია ფასადი და იმ ფასადის შიგნით პრაქტიკულად ახალი შენობა აშენებული მე აუცილებლად მინდა მიმართოთ ჩვენს თავრობას გუშინ მინისტრს უთხარი ქალაქის მერსაც შეხვდებით ალბათ ამ დღეებში და ამის შესახებ ვეტყვით რომ ჩვენ შეგვიძლია დავტოვოთ ის შენობა როგორც ძეგლი ფასადი დაჭერეს შიგნით მთლიანად ახალი შენობა უნდა ჩვენთვის უნდა აშენდეს შენობა ამაზე ორი აზრი არ არსებობს ამაზე ამაზე მნიშვნელოვანს არცეთი მთავრობა არ გააკეთეს ეს იქნება მერე ყველა ხელისუფლებისთვის საამაყო რომ მან ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს მის ახალი შენობა ახალი საცავები ახალი მუზეუმი ახალი დარბაზი როცა ახსენებდა მინისტრს ბატონი ზაზა გულისხმობდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრს იმიტომ რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ექვემდებარება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ახლა მოგახსენებთ ჩემს მოგზაურებულ აზრს რაც ეყრდნობა კულტურული მემკვიდრეობისა და სამუზეუმო სფეროს გაშუქების დროს მრავალი წლის მანძილზე მიღებულ ცოდნას როცა საქმე ეხება სიძველეებს მრავალსაუკუნოვან ექსპონატების და ხელნაწერთა წერების ერთი ადგილიდან მეორეში გადატანას ასეთ დროს შენობა უნდა იყოს მრავალი წლის წინ აშენებული საიდანაც ქიმიური ანაორთქლები მთლიანად იქნება განდევნილი და არის ხოლმე ასეთ შემთხვევაში განდევნილი თუ გამოვალი მდგომარეობა და სიძველები უნდა გადავიდეს ახლა დაშენებულ შენობაში ასეთ შემთხვევაში შენობის აშენების დროს მინიმალურად უნდა იყოს გამოყენებული ქიმიური დანამატები და მაქსიმალურად ბუნებრივი საშუალებები. შენობა უნდა იყოს აუცილებლად გამომშრალი, უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა ადგილა, სასურველია რომ ასე იყოს. თანამედროვე საქართველოში მშენებლობის სტანდარტები როგორ დაბალ დონეზეა, ეს ფაქტები საყოველთაო და ცნობილი, ეს არ არის მოსაზრებები. ეჭვი მეპარება რომ ხელნაწერთა ცენტრისთვის ვითარება რადიკალურად შეიცვალოს და მშენებლობის დროს ვინმე დაიცვას ყველა წესი და სტანდარტი და გაითვალისწინოს რომ საქმე ეხება მრავალსაუკუნოვან ხელნაწერებს. ამჟამად ისეთი ვითარება ალბათ უმჯობესია ხელნაწერები იყოს იქ სადაც არის იმ პირობებში რომელსაც შეგუებულია მრავალი წლის განმავლობაში ძალიან ძველ და საიმედო შენობას თუ გამონახავენ, მაშინ უკვე სხვა საქმეა და ეს იქნება ძალიან კარგი. და ეკოლოგიურად სუფთა ადგილზეც თუ იქნება ეს შენობა, მაშინ მთლად კარგი. ახლა შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის შენობაზე მოგახსენებთ, რომელიც მიზანმიმართულად მიიყვანეს იმ მდგომარეობამდე, რომ შემდეგ ვაივიში აიტეხათ, შენობა სუფთ მდგომარეობაშია, უნდა დაიცალოს და გაკეთდესო. ამის შესახებ ამ ეთერიდან მე არაერთხელ ვილაპარაკია და სანამ პრობლემას წერტილი დაესმება, სულ ვილაპარაკებ და გაჩვენებთ ფაქტებს, რაც მექნება ამჟამად გამოთხოვილი მაქვს შენობის
ფირმის მდგომარეობის შესახებ, ფირმა სენს კომპანია სენსონის მიერ დადებული დასკვნა, ამ ფირმაში მე მისული გახლდით და უარი მითხრეს ინფორმაციის გადმოცემაზე და გადამამის სამართეს მუზეუმში, მუზეუმიდან წერილობით გამოვითხოვე პარასკევს სენსონის მიერ დადებული დასკვნა. ათეული წლების განმავლობაში შენობაში თიც-თიცზე რომ არ დააკარე, ბუნებრივია ვიზუალურად კარგ მდგომარეობაში შენობა ვერ იქნება. ხელოვნების მუზეუმი 2004 წლის 30 დეკემბერს მიხელ სააკაშვილის ბრძანებით შევიდა დიდ გაერთიანებაში, რომლის დირექტორად დანიშნული დავით ლორთქიფანიძე დღემდე დირექტორია. Სწორედ მან მიიყვანა ხელოვნების მუზეუმი იმ მდგომარეობამდე, რომელშიც დღეს არის. საგამოფენო დარბაზები ფონდსაცავად აქცია, მუზეუმი ექსპონატებისაგან თითქმის მთლიანად გაიძარცვა, შენობიდან გაიტანეს და სად მიმოაბნიეს, ეს თავადაც არიციან წესიერად. დავით ლორთქიფანიძე ახლა ცდილობს ხელოვნების მუზეუმის შენობაში ჩარჩენილი საგანძური და სხვა კოლექციებიც გაიტანოს იქიდან. ამ გადაცემაში თქვენ ჩვენს მაყურებელს გინახავთ და მსმენელს მოგისმენიათ, რომ ხელოვნების მუზეუმის კოლექციები უნდათ გადაზიდონ სასტუმრო რიქსოსის მშენებარე შენობაში, რომელიც შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმს ზედა აქვს მიდგმული. რუსთაველიდანაც ჩანს, თქვით, რომ ჩაიხედებით მუზეუმსა და საცხოვრებელ სახლს შორის არსებულ ჩასახვევში, შენობის თავზე დიდი შუშის ბურთია, ის არის სწორედ სასტუმრო რიქსოსი, რომელიც მიდგმული აქვს ხელოვნების მუზეუმს. საჯარო განცხადებებში ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორი დავით ლორთქიფანიძე ამბობს, რიქსოსმა 3000 კვადრატული მეტრი გვაჩუქაო. მუზეუმს რიქსოსის საჩუქებელი, აი რა სჭირდა, ესასტუმრო მუზეუმის კუთვნილ ტერიტორიაზე აშენდა და თუ როგორ მოხდა ეს, როგორ აშენდა, მიყიდეს ერთლარად გადაცეს თუ რა მოხდა, ამის შესახებ მე დოკუმენტები არ მაქვს და ამიტომ ამ საკითხზე აქ აღარ დღეს ამ წუთას არ შევჩერდები. მე მივედი სასტუმრო რიქსოსის შენობაში და იქაურობა დავათვალიერე და აი როგორ მოხდა ეს. თავიდან მივედი იქ მცველთან, რომელიც შემოღობილ სივრცესთან ჯიხურში ზის, აუხსენი რომ მინდოდა იმ ტერიტორიის დათვალიერება, სადაც იგეგმება სამუზეუმო კოლექციების გადატანა. მან მიმიყვანა დირექტორის მისაღებთან შენებარე სასტუმრო შიგნით არის რაღაც სივრცე გარემონტებული და იქ არის დირექცია. იქაც იგივე გავიმეორე, რა მინდოდა რისთვის მივედი, ხელში კამერა მეჭირა, დირექტორი ნახევარ საათში მოვლაო, ესე მითხრეს, დაველოდები მეთქი, დაელოდეთო და დავჯექი იქ და ნახევარ საათზე ცოტა უფრო გვიან მოვიდა დირექტორი გოჩა გვენეტაძე. ის დაინტერესდა, რაში მჭირდებოდა იქაურობის დათვალიერება. მკითხა ისიც, ამის გაკეთება მუზეუმმა ხომ არ შემიკვეთა. ჩემი სტუმრობის მიზეზი აუხსენი, სამუზეუმო სფეროში მიმდინარე პროცესებს მრავალი წელია ვაშუქებ და ახლა მაინტერესებს, სად რა სივრცეში გეგმავს მუზეუმი კოლექციების გადმოტანას. მეთქი, დირექტორმა თავის ორ თანამშრომელს დაავალა მუზეუმისთვის განკუთვნილი ფართი ენახვებინათ. მან მითხრა ისიც, რომ ინფორმაცია არასწორად ვრცელდება. 3000 კი არა, 3650 კვადრატული მეტრია მუზეუმისთვის გაყოფილი, მაგრამ ეს დოკუმენტურად არ არის ჯერ გაფორმებული, დარეგისტრირებული არ არისო ამ ფართის გადაცემის საკითხი. დავიწყეთ მუზეუმისთვის განკუთვნილი ტერიტორიის დათვალიერება. სასტუმროს გარე ფასადია გაკეთებული, თორემ შიგნით სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. დანარჩენი სასტუმროსგან განსხვავებით, იმ სივრცეში, სადაც სამუზეუმო კოლექციების გადაზიდვა უნდათ, კარფანჯარა მოწესრიგებულია და კედლები თეთრადაა შეღებილი. პირველი სართულის შესასვლელ ნაწილში, იგივე ფოიეში, იატაკიც გაკეთებულია კარებებით ჩამოკიდებული, განსხვავებით ზედა სართულებისგან. მუზეუმისთვის განკუთვნილ ტერიტორიაზე შესასვლელი მდებარეობს სასტუმროს საპარადე შესასვლელის გვერდით.
კიბეებს მოაჯირები ჯერ არ აქვს გაკეთებული, იქაურობა გადატიხრულიც არ არის. როცა ერთ-ერთ სართულზე ყოფნისას თანხლებ პირს ვკითხი, აქ რისი გაკეთება იგეგმება მეთქი მომიგო. ჯერ თავადაც არ ვიცი, სად არიციან, სად რას გააკეთებენ, ჯერ დაცვითი სისტემა უნდა დაამონტაჟონ. ჩვენ მაგათვის ფული მიცემული და ანგარიში გასწორებული გვაქვსო. ამ ნახევრად მომთავრებულ შენობაში ყოფნისას ცხონებული მერაბ ბერძენიშვილი გამახსენდა. 2014 წლის 21 ნოემბერს, როცა ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის პრემიით დამაჯილდო ბატონმა მერაბმა, აკადემიკოსმა ოთარ ჯაფარიძემ საღდრესის გადასარჩენად ბრძოლა შემიკო, მაგრამ სამუზეუმო სფეროში მიმდინარე მოვლენებისადმი ჩემი პოზიცია დაიწუნა. ოთარ ჯაფარიძეს მეორე აკადემიკოსი თამას გამყრელიძეც დაეთანხმა. მოკლედ მითხრეს, შენ კარგი გოგო ხარ, საღდრეს რომ იცავ, მაგრამ მუზეუმებთან მიმართებაში ძალიან გეშლებაო. ამ საუბარს მერაბ ბერძენიშვილი ყურს უგდებდა. ბოლოს იქ მყოფთ, შეახსენა 2012 წელს ხელოვნების მუზეუმში და ზარზმისა და აწყურის ღვთისმშობლის ხატების ახლა დაშენებულ რაბატში გადატანის მცდელობა. ხატები ერთი კარიდან არ გაატანეს, მაგრამ იქაურობას მეორე კარი აქვს და მეორე კარიდან რა გააქვს და რა შემოაქვს და რა შვებიან ღმერთმა იცისო. ხელოვნების მუზეუმს თუ ორი კარი აქვს, სასტუმრო რიქსოში მუზეუმისთვის განკუთვნილ ტერიტორიას ყველა სართულზე სასტუმროსთან დამაკავშირებელი თითო და ზოგ სართულზე ორ-ორი კარი აქვს. ლორდ კიფანიძეს საწადელის ასრულება თუ დასალდა, ვინ რომელი კარიდან რას გაიტანს და შეიტანს, ჩვენ ალბათ ვერ გავიგებთ. სართულების დათვალიერების შემდეგ თხოვე ქვედა სართულზე ის სივრცე ენახვებინათ, სადაც ეროვნული მუზეუმის გენდირექტორს ფონდების ჩაზიდვა უნდა. თუ შეიძლება გარაჟებით მანახეთ მეთქი და ქვემოთ ჩავედით, აღმოჩნდა, რომ სასტუმრო რიქსოსის ქვეშ მთელი სივრცე ლორდ კიფანიძის განკარგულებაში იქნება. არ შევიმჩნია, მაგრამ იქიდან გამოვედი ძალიან დამძიმებული და აი პირდაპირი გაგებით მართლა, გულს რომ ხელით გამოიტან აი ასეთ მდგომარეობაში, მასპინძლებს თავაზიანი მადლობა გადაუხადე იმ ხალხს, რას ვერჩოდი და წამოვედი იქიდან. ამჟამად დავით ლორდ კიფანიძეს დიდი ვაი უშველებელი აქვს ატეხილი, აქაო და შენობა მძიმე მდგომარეობაშია, უნდა დავცალო. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს სპეციალისტები მიიყვანა და ახლა შენობის მდგომარეობის შეფასების შესახებ თავის დასკვნას წერენ. 112-ში დარეკა მან სამაშველო სამსახური გამოიძა, თვითონ ლორდ კიფანიძემ არა შეიძლება მისმა თანამშრომელმა, მაგრამ სამაშველო სამსახური მიყვანილი ყავდათ, კარნიზ ზებით სვივაო, ესეც დააფიქსირეს. ჩემი ინფორმაციით, რომელიც მაქვს ნახევრად გადამოწმებული, ასევე მიმართეს ქალაქის მერიას და იქიდანაც მოყვანილი ყავდათ ადამიანები, შესაბამისი დარგის სპეციალისტები. და როგორც ლორდ კიფანიძეს დადის მერიაში, სააგენტოში, საპატრიარქოში და სხვადასხვა ადგილას, ასევე ჩვენს, ვინც თვლით, რომ ის არის გარკვეულ დანაშაულში, სისხლის სამართლის დანაშაულში, ეჭვმიტანილი ადამიანი და ვინც თვლით, რომ სახიფათოა მის ხელში მთელი ცენტრალური მუზეუმების არსებობა და ჩვენი საგანძურის არსებობა და ჩვენც დავდივართ, რაც შეგვიძლია, როგორც შეგვიძლია და ხელს უშლით მისი ავის ზრახვების განხორციელებას. ჩვენც არ ვართ გულხელდაკრეფილნი და ასე ვიქნებით მანამ, სანამ ის იქნება თანამდებობაზე, სანამ არ დაიბარებენ პროკურატურაში და არ დაკითხავენ თუნდაც მხოლოდ იმ მტკიცებულებებთან მიმართებაში, რომელიც მე 2016 წელს მაქვს ჩაბარებული. და დანარჩენზე მერე ვილაპარაკოთ. მე თუ ცილს წამებ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხო? მაშინ მე დავიმარონ პროკურატურაში, დამკითხონ და თუ ცილის წამებელი აღმოჩნდები და აი ტელევიზიით აი ესე გამუდმებულად შეურაცხყოფას ვაყენებ და ცილს წამებ, მაშინ მე დამტოვონ იქ ხელზე ბორკილდადებული. გადაცემა მემკვიდრეობა დასრულდა. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი, გემშვიდობებით მომდევნო გადაცემამდე.